შორიდან დარტყმა საკმაოდ მოულოდნელ და საყიფათო, რომელიც ფრანგმა დომინიკ საიბონმა შეასრულა. ჩაწოდება დარტყმა და მეგრელიშვილი თამაშობს ძალიან კარგად. ითამაშა დასწრებაზე ძალიან კარგად ნიკოლოზ ცეცხლაძემ, დარტყმა შედგა, არ იყო ძლიერი, მაგრამ ძალიან საყიფათო რომ იყო ამაში დამეთანხმებით. ქველაძის შორეული დარტყმა და ლორია ეუფლება უკვე აქ ბურგს, ასე რომ სამგრადელთა ეპიზოდიც ვიხილეთ. კარგი გადაცემა დარტყმა და ხარი ხას ხდება ბურთი. ნახავთ ამ ეპიზოდს განმეორებით მაღალი გადაცემით. ვატემალელმა 18 ნომერმა ოსკარ სანტისმა კინაღამ შეძლო გოლის გატანა. შეიძლება სიღრმისკენ მაიცურაცემ, შორიდან დაარტყა კიდეც საკმაოდ სახიფათოდ და მოულოდნელად თანამავდროულად. არ გამოვიდა თითქოს დასარტყმელ პოზიციაზე გასვლა, საბოლოოდ კი სწორედ ნიკო აბულაძემ დაარტყა და ეს იყო ბოლო ეპიზოდი პირველ ტაიმში. გიორგი ყურაშვილმა დაასრულა პირველი 45 წუთი. შეიძლება ახ ეს ეპიზოდი გამწავდეს ცეცხლაძე აწვის საჯარიმოში, გამოიტანა ქველაძე ბურთი, დომინიკ საიმონის დარტყმა კი არაზუსტია. რა კარგი შანსი ჰქონდა აქ ფრანკ ნახევარმცველს. კიდევ ერთი ჩაწოდება საჯარიმოში სტალიას დარტყმა და ძელს ხვდება ბურთი, გადარჩა აქ სამტრედია. რა კარგი ჩაწოდება იყო მაისურაძის მხრიდან და რა ახლოს იყო ვახტანგ სტალია სეზონში მესამე გოლთან. ბატონო, გავიგონით სასტენის ხმა, ენრიკე ლოპესის გამორბენი დარტყმა და მეგრელიშვილი თამაშობს შესანიშნავად ამ ეპიზოდში და ახერხებს თავისი გუნდის გადარჩენას.